ქალბატონი ლამარა საწარმოდგენილი ნახატები ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე, სხვადასხვა დროს, სხვადასხვა მოტივაციით აქვს შექმნილი. Თუმცა მათ თავმოყრის საფუძველი სწორედ ყველასთვის კარგად ცნობილი ეს ტერმინი ერთიანობა მრავალფეროვნებაში გახდა. ნახატები და მათზე წარმოჩენილი ფიგურები მეტად მრავალფეროვანია. Მაგრამ მათ აქვთ ერთი საერთო ფაქტორი. Მათ აბსოლუტურ უმრავლესობაზე გამოსახული არიან ადამიანები. ქალბატონი ლამარასთვის როგორც ყველა ჰუმანური, პროგრესულად მოაზროვნე ადამიანისთვის მნიშვნელობა არ აქვს ადამიანის წარმომავლობას, მის ეთნოს, აღმსარებლობას, სქესს, ასაკს, პროფესიას. მისთვის მნიშვნელოვანია ადამიანის პიროვნული ღირებულებები და სწორედ ეს გახდა თავგამოდგენის საძირკველი და საქმეი.